მოგესალმები მეგობარო, შენ უყურებ ტექნომანს და ამ ვიდეოში ჩვენ ნახავთ დაპირებულ განხილვას. ეს განხილვა არის Xiaomi Mi Band 3-ზე. Mi Band 3-ის განსახილველად პირველ რიგში დაგვჭირდება მისი განყოფა. მე ამისთვის გამოვიყენებ ჩემს ძველ და საიმედო ინსტრუმენტს, თუმცა არა სავარაუდოდ ამით გავაფუჭებ. Модит раме, ну про патара да наклевать сазяно нахот. Mi Band 3. Заинтересо ара гвакс ყუთში. როგორც ციფრი აწერია, ყვითლად ისეთვე ფერში არის. შიგთავსი კარდონი, ეს თვითონ ბანდი. Патара დამტენი, რომელიც ყველაზე ცუდია, რაც ამ მოდელთან არის დაკავშირებული. გაუგებარი ქაღალდი. Та инструкция в софлиос актуалу ренебзе. Рад шехеба Mi Band-с, არის პატარა და საყვარელი, დანარჩენს უკვე ამ ვიდეოში გავიკეთებ. Mi Band 3, ეს არის ფიტნეს ტრეკერი, რომელიც ლამაზი ყოველდღიური აქსესუარის გარდა ჩვენი დახმარება და გზამკვლევია ჯანსაღ ცხოვრებაში. Убрало საათის ჩვენების გარდა, მას შეუძლია დათვალოს ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯების რაოდენობა, განვლილი მანძილი და კალორიები, რომლებიც ამათოვი ფიზიკური აქტივობის დროს დავწვით. აქვს ტაიმერი დროის დასანიშნად, გულისცემის სენსორი, რომლის დახმარებითაც შეგვიძლია აკონტროლოთ გულზე დატვირთვა ფიზიკური აქტივობებისას და გვაქვს შესაძლებლობა გავიგოთ თუ როდის დავიძინეთ და როდის გავიღვიძეთ. Mi Band-ი უკავშირდება ტელეფონს Bluetooth-ით და როცა ისინი ერთმანეთთან არიან დაკავშირებული, შეგვიძლია Mi Band-ის დახმარებით მოძებნოთ ტელეფონი. Უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, Mi Band-დან შეგვიძლია გავააქტიოთ ტელეფონზე ხმოვანი სიგნალი და ამ ხმოვანი სიგნალით უკვე მივაგდოთ მაგალითად მაცივარში დარჩენილ ტელეფონს. რაც შეეხება ამ მოდელის პლუსებს, ეს არის პირველ რიგში მისი ფასი. მე პირადად დაახლოებით ერთი კვირის წინ შევიძინე ასხრა ლარა და ვფიქრობ ნებისმიერ შეუძლია თავისუფლება მისცეს ესეთი მოწყობილობა იქონიოს. არის ძალიან მსუბუქი, დაახლოებით 20 გრამი და ხელზე მისი წონა ფაქტიურად არ იგრძნობა. ასევე ქებას ემსახურებს სამაჯური, რომელშიც ძალიან საიმედოა ტრეკერი. თვითონ სამაჯური არის საკმაოდ რბილი, არ აღიზიანებს კანს და არის ანტიალერგიული მასალებისგან დამზადებული. სამაჯურში ძალიან მომწონს ისიც, რომ ზომა მაქსიმალურად რეგულირებადია და დიდი ზრდასრული მამაკაცის გარდა ძალიან მარტივად შეიძლება პატარა ბავშვმაც მოირგოს იდეალურად. სილამაზეს მართალია ყველა თავისებურად აღიქვამს, მაგრამ პირადად მე მომწონს, რომ ტრეკერის ეკრანი კიდეებში არის მომრგვალებული. ფიქრობ, რომ ეს მას უფრო ძვირადღირებული ნივთის იერსახეს აძლევს და ყველაზე მთავარი პლუსი ეს არის, რომ წყალგამძლეა. და ეს წყალგამძლეობა არ გამოიხატება მხოლოდ ხელის დაბანისას ან აბაზანის მიღების დროს დაცვისგან, არამედ იცლებს 50 მეტრის სიღრმის წყალში. გასატესტად აკვარიუმში საათზე მეტხანს ვაყვინთავე, რის შემდეგაც თავს ის ამ მომენტამდე შესანიშნავად გრძნობს და თუ უახლოეს დღეებში რაიმე ხარვეზე გამოუჩნდება, ამას აუცილებლად გაგაგებინებთ. და მართლა აღვნიშნავ იმასაც, რომ ტრეკერის სენსორი წყალში შეხებაზე არ რეაგირებს, მხოლოდ მას შემდეგ, რაც წყლიდან ამოვიტანთ. რაც შეეხება მინუსებს, ამ მოდელში ისინი ძალიან ბლომად არის და არც კი ვიცი საიდან დავიწყო. მაგალითისთვის, ეკრანიდან რაიმე წაკითხვა დღესით ქუჩაში ფაქტიურად შეუძლებელია. ეკრანი არ არის საკმარისად კაშკაშა და ამ პრობლემას უფრო ამძაფებს ისიც, რომ კიდეებში მომრგვალებული ეკრანი ძალიან ირეკლავს სინათლეს და ეს ყველაფერი ჯამში გვაძლევს ძალიან სამწუხარო სურათს. მოუხერხებელია და არაკომფორტულია ისიც, რომ დატენვისთვის ტრეკერი ყოველ ჯერზე უნდა ამოიღოთ სამაჯურიდან. მართალია, მოხმარების რეჟიმიდან გამომდინარე ეს ტრეკერი 1-დან 3 კვირამდე ძლებს, მაგრამ ალბათ ამეთანხმებით, რომ მაინც უსიამოვნო მომენტია. არ მომწონს ისიც, რომ თვითონ დამტენის კაბელი არის ძალიან მოკლე. არ მესმის რატომ გააკეთეს ესე, ხომ შეიძლება და უბრალოდ გაიკეთებინათ სატენის ბუდე, რომელშიც სასრულველი სიგრძის USB კაბელს თავად შევაერთებდი. პირადად ჩემთვის ყველაზე დიდი მინუსი, უბრალოდ იდიოტობა, რასაც ახსნას ვერ უძებნი, ეს არის კასტრირებული მართვა. ანუ რა ხდება? გვაქვს ჩვეულებრივი სენსორული ეკრანი, რომელსაც შეუძლია აღიქვას როგორც ჩვეულებრივი შეხება, კლიკი, ასევე თითის გადასმა, გადასვაიპება. ინტერფეისში სწორედ ამ სვაიპებით გადავადგილდებით, მაგრამ კლიკი და დაწკაპება არ მუშაობს. ანუ მაგალითად, თუ მე მინდა გულისცემის ზომის ჩართვა,
და ვაკლიკებ მას უშუალოდ, აი არაფერი არ ხდება. იმისთვის რომ გავხსნა, უნდა დავაჭირო და არაუშვა ხელი ქვედა მრგვალ სენსორულ ღილაკს დაახლოებით 2-3 წამით, რაც არის სრული იდიოტიზმი და უნიჭობის ზეიმი. სანამ ვიღაც კომენტარში გამომიხდება და მეტყვის რომ ეკრანს არ შეუძლია კლიკის აღქმა, მინდა გითხრათ რომ ცდებით. მაგალითისთვის ტაიმერი, რომელშიც აცვლის დაპაუზება და გაგრძელება შემიძლია უშუალოდ ეკრანზე კლიკით, რა შემიძლია ვთქვა საერთო ჯამში. თავისი ღირებულებისთვის საკმაოდ კარგი მოწყობილობაა, მაგრამ თუ ოდნავ მეტის გადახდის შესაძლებლობა გაქვთ, ძალიან მარტივად იყიდით მასზე უკეთეს მოწყობილობას, რომელსაც არ ექნება ის ხარვეზები და კომპრომისები, რაც ხდება Xiaomi Mi Band 3-ში. Mi Band-ის განხილვა ამით დასრულებულია, თუმცა ჩვენს ახალ განხილვაში მხოლოდ ახლა იწყება და მინდა გთხოვოთ, რომ კომენტარებში დამეწეროთ მოწყობილობები, რომლებიც არის თქვენთვის საინტერესო. მე კი ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს მოწყობილობები მოვიხელთო და გავაკეთო მათი განხილვებიც. აუ, როგორ გამოიწერეთ არხი და უმჯობესი იქნება გამოწერეს ღელაკის კვერდი, დააჭიროთ სანძალაქსაც იმისთვის, რომ პირველმა მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. აქვე მინდა დავსწინო, რომ Mi Band-ი, რომელიც ამ ვიდეოში განვიხილე, არის გათამაშების ერთ-ერთი პრიზი, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს ახზე. ამ გათამაშების დეტალები კი შეგიძლიათ ნახოთ აი ამ ვიდეოში, ხოლო აი ამ ვიდეოზე YouTube-ი თვლის, რომ თქვენთვის იქნება საინტერესო და მე ამ ვიდეოს ყველა ვარიანტში გავხსნიდი იმისთვის, რომ გავიგო რამდენად ადეკვატურად მუშაობს YouTube-ის ალგორითმები.